ხშირად ესწრები სტომატოლოგიურ კონფერენციებს და მოულოდნელად აღმოაჩენ საუკეთესო სპიკერებს, ვინც კი ოდესმე შეგხვედრია და საოცარ სივრცეს, რაც კი გინახავს, რას იზამ. დარწმუნებული ვარ, გადაიღებ უამრავ ფოტოს, მოუყვები ყველა სამის შესახებ და მოგინდება კიდევ ერთხელ გაიზიარო ეს ემოციები შენს მეგობრებთან ერთად. მე დღემდე მახსოვს EuroPerio7-ზე ვენაში მიღებული შთაბეჭდილებები, როცა ვნახე live ოპერაციები, ვიდეო პრეზენტაციები, სამეცნიერო და ტექნოლოგიური სიახლეები და საოცარი გამოფენა პაროდონტოლოგიასა და იმპლანტაციაში. თუმცა EuroPerio არ არის მხოლოდ პაროდონტოლოგების კონგრესი, ეს საინტერესოა ზოგადად ყველა სტომატოლოგისთვის, რადგან აქ იღებ ძალიან თანამედროვე და საჭირო ცოდნას. ასევე ხვდები მეგობრებს მთელი მსოფლიოდან. მოემზადე და გახდი საოცარი, შესანიშნავი ღონისძიების ნაწილი. ეხლა კი გადაწყვიტე. პირდაპირ ფრენას აირჩევ ქუთაისიდან თუ თბილისიდან გამოფრინდები ტრანზიტით.